ხელოვნურად შექმნილი ეგრეთ წოდებული ოპოზიციური გაერთიანებები იდეოლოგია ერთი აქვთ და როგორც მართულ გუნჩი აცხადებენ, პატრონიც ერთი ხავთ. შესაბამისად, რადიკალები გარეძალების დავალებას ასრულებენ, მიზანი კი ამ მრჩევლის მოტყუებაა, ნაცები ნაცებში. ერთ დროს მშობლიური პარტიიდან წამოსულები ისევ დედა პარტიას უბრუნდებიან. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამის შეცვლის უშედეგო მცდელობაზე ანუ კიჩხი გვაძე გიამბობთ. ძიმე წარსულის მქონე ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებაში დაბრუნების შანსი აღარ აქვს. უცხოელმა პატრონებმა კი ხალხის მოტყუების ახალი სქემა გაწერეს. სახეზეა ხელოვნური გადაჯგუფება და პოლიტიკურ ველზე ეგრეთ წოდებული ახალი პარტიების გამოჩენა. ხელოვნური პროცესი კი ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ დაიწყო, როდესაც ნაციონალური მოძრაობისგან ევროპული საქართველო შეიქმნა. პოლიტიკურ სივრცეში მალევე გამოჩნდა ვითომ და დამოუკიდებელი პარტია ლელო, რომელიც ნაცმოძრაობის იდეოლოგიის ერთ-ერთი მთავარი გამტარებელია. მას მოჰყვა პარტია, რომელშიც ახალი მხოლოდ სახელია. პოლიტიკურ მორალ დავიწყებულები დღეს ამავე გაერთიანებებზე კითხვებისთვის თავის არიდებას ცინიზმით ცდილობენ. თუ გვეუბნებით, რომ ყველა ნაციონალია ამ ქვეყანაში, ვინც ოცნება არ არის, ჩვენ მხოლოდ გვიხარია. არ უნდა დარჩეს ამ ოთხი პოლიტიკური ცენტრის მიღმა არც ერთი სუბიექტი, რათა მაქსიმალურად იქნას ოპოზიციის ხმები მობილიზებული. სახელისუფლებო გუნჩი აცხადებდა, რომ ოპოზიციამ და მათმა პატრონებმა კარგად იციან, რომ არჩევნებში პერსპექტივა არ აქვთ. ამიტომ ახალი დავალებებით რადიკალების ნაწილი პოლიტიკურ ოჯახს უბრუნდება, ნაწილი კი ნაციონალური მოძრაობის იმით შელახულ სახელს განუდგა, თუმცა იმავე იდეოლოგიითა და მწამსით საზოგადოების მოტყუებას ცდილობს. ეს არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, ეს არის ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა ფლანგები და ამ ყველაფერს აკეთებენ გარე დაკვეთით იქიდან გამომდინარე, რომ იმდენად სამარცხვინოა უშუალოდ ნაციონალური მოძრაობა როგორც ბრენდი, რომ ცდილობენ, რომ საზოგადოება შეცდომაში შეიყვანონ და თითქოს და იქმნება ახალი ცენტრები, რომელიც არის უბრალოდ ახალი ფლანგები ნაციონალური მოძრაობის. არაერთი განცხადება გვაქვს მათი მიერ, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით ერთმანეთს აგინდებდნენ და ხელითაც კი ეხებოდნენ ხოლმე, მაგრამ ეხლა მიიღეს თავიანთი პატრონებიდან დავალება, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოების მოტყუება სცადონ და ამ ყველაფერს უყურებთ პირდაპირ ეთერში, პირდაპირ ვხედავთ, როგორ ართმევს ერთმანეთს ხაზარაძე და ირისაშვილი ხელს, ვხედავთ ერთმანეთს, როგორ ერთიანდება ნაციონალობიდან ფორმალურად წასული, მაგრამ სულიერად და გონიერად არასდროს წასული იგი წერეთელი ნაციონალურ მოძრაობაში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელი ხალხის ძალისთვის ზუსტი შესატყვისია იმ მოცემულობისთვის, რომელიც ოპოზიციურ ფლანგზეა. რადიკალების პატრონების სტრატეგია, რომ ვერც ამ არჩევნებზე გაამართლებს, ამის თქმის საშუალებას გურამ აჭარაშვილს წარსული გამოცდილება აძლევს. არსებობს ესეთი კარგი ქართული გამოთქმა, როგორც მოსვლით გაგვახარე, ისე წასვლით გაგვახარეო და ამ შემთხვევაში ნაცმოძრაობაში ზუსტად ეს ხდება. ზოგიერთი შეახტა 2020 წელს ნაცმოძრაობის ელმავალს, შევიდა პარლამენტში, მერე დატოვეს ნაცმოძრაობა, გოცირიძე, დეკანოიძე, ეს კორძახია და ასე შემდგომ. ეხლა ისევ დაჭირდათ, რა თქმა უნდა, სია და მიუხედავად იმისა, რომ ბევრს არ გაუხარდა არც მათი მოსვლა და არც მათი წასვლა, ზუსტად ის ხდება, რასაც ჩვენ ამბობდით ნაცმოძრაობაში. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. კრეფსით ნაცმოძრაობისა და მათი პატრონების ახალი ალგორითმის ამოხსნაში რადიკალების წინასაარჩევნო აფერა კიდევ ერთხელ ჩავარდა. საპარლამენტო მანდატს დახარბებული რადიკალები ახლა იმ დიდ პოლიტიკურ ოჯახს უბრუნდებიან, რომელსაც შეიძლება ითქვას არც არასდროს დაშორებიან.